თბილისში განათლების საერთაშორისო ცენტრის სტიპენდიანთა დასაქმების ფორუმი გაიმართა. მაშინ მონაწილეობა იმ 40 სტუდენტმა მიიღო, რომელთაც ცენტრის ფინანსური მხარდაჭერით უცხოეთში აკადემიური ხარისხი მოიპოვეს. ფორუმზე წარდგენილი იყვნენ დამსაქმებლები, კერძო და სახელმწიფო უწყებებით. ყველა ვინც დაბრუნდება საქართველოში უცხოეთში სწავლის შემდეგ, მით უმეტეს სახელმწიფო დაფინანსებით იყოს მაქსიმალურად ინტეგრირებული საზოგადოებაში და ის ინვესტიცია, რაც სახელმწიფო მათ განათლებაში გააკეთა, ფაქტიურად იყოს მაქსიმალურად სასარგებლოდ გამოყენებული. მე პირადად ვფიქრობ, რომ კომერციულ სექტორში მათი დასაქმება ისეთივე სასარგებლოა ჩვენთვის როგორც კერძო სექტორში. ეს გახლავთ განსაკუთრებული ფორუმი, რადგანაც მონაწილეობას იღებენ ძალიან კვალიფიციური სამუშაოს მაძიებლები. ყველა მათგანმა მიიღო განათლება უცხოეთში და ესენი არიან განათლების საერთაშორისო ცენტრის სტიპენდიანტები. მათ აქვთ უნიკალური შესაძლებლობა გაეცნონ დამსაქმებლების მიერ შემოთავაზებულ პირობებს.